მუშების პროტესტის გამო მესტიის ცენტრში სასტუმროს და მიმდებარე მოედნის სამშენებლო სამუშაოები ერთ კვირაზე მეტია შეჩერებულია. ასამდე მუშა სამთვის ხელფას სამშენებლო კომპანია ინგური 2006-ის განითხოვს. მუშების განცხადებით კომპანია ნაციონალური მოძრაობის წევრისა და მესტიის მაჟორიტარის კახა კვიციანის მფლობელობაშია. მშენებარე სასტუმროს ერთ-ერთი მუშის გიორგი ავალიანის თქმით, ჟურნალისტებთან დარეკვის შემდეგ აქციაზე მესტიის მაჟორიტარი პოლიციელებთან ერთად მივიდა, მუშები დააშინა და დაშლა მოსთხოვა. კახა კვიციანთან დაკავშირებას მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა, თუმცა ის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. მაჟორიტარის მესტიის ბიუროში კი დაცვა მეცხრე არხის და მაესტროს გადამღები ჯგუფები არ შეუშვა და კამერებსაც კი სწრაფდა. Камера გამორთე რა კაცურად. ვერ გამორთავს კაცო. ხელი არ მოკიდო კამერა. რა შეიძლება ხელი არ მოკიდო. ხელი არ მოკიდო კამერა. ვინ მოხსა ჩემი გადაღების უფლება შე? პირდებიან ფულს დღეს სხვა უკვე ერთი თვე გავიდა ამაზე. მაღაზიებში ნისია გვაქვს. საჭმელს არ გვაძლევენ უკვე იქაც. ბინაში ქირითა ვარ. კვიციანის კუთვნილი კომპანია არის ალბათ რა. ეს ფიგურირებს აგე რა. კაი სიტყვის მაგიერ შევრას ყופה მოგვაკენა, ეგ შეგვაგინა რა ერთი სიტყვით, ვინ დარეკეთო, ნუ შეგვაგინა რა, გამოგვიწია რომ აი იქნებ ვინმე ხელი აწიოს და რაღაცა, მაგრამ ეგეთი რაღაცა არ მოხდა, იმიტომ რომ მაინც ჩვენ დაუზარალდებოდით მუშა ხალხი.